Tentat suicide à la voiture piégée a été ავღანეთის perpétré სამხრეთ პროვინცია ჰელმანდში ოთხი პოლიციელის ცხედარი იპოვეს. ცხედრები რეგიონის დედაქალაქში ინფორმაციისა და კულტურის სამინისტროსთან აღმოაჩინეს. ძალოვანების განცხადებით გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა ჯერჯერობით პოლიციელთა მკვლელობაში ეჭვმიტანილთა ვინაობა ცნობილი არ არის. თალიბების შეიარაღებული ჯგუფები ხშირად ესხმიან თავს სამართალდამცველებს სამხრეთ და აღმოსავლეთ ავღანეთში. ამ შეტაკებების შედეგად ათასობით ავღანელი პოლიციელია დაღუპული. BBC-ს ინფორმაციით დიდი ბრიტანეთისა და ნატოს შეიარაღებული ძალები ჰელმანდში ოპერაციის ჩატარებას გეგმავენ.